იფასო მეგობრებო, ხოთმიესალო, ჩვენი გაცემი სტუმარი ბატონი მურმან დუმბაძე. მადლობა ბატონ მურმან, მოგზანდით დღეს ჩვენთან გადაცემაში. მე ვიცი რა ჭარიდან მოდიხართ ახლა. დიახ, ნამდვილად. თან რა არის, იცი როგორი შეგძნება მაქვს, ხელსო გართმევთ ყოველთვის, მაქვს ცოტა უცნაური შეგძნება. გამოცული ჩემი მარჯვენაც და მარცხენაც. სხვათა შორის. ხო. სხვათა შორის ბატონ მურმანო დალოცვილია ჩემი ფეხიც. ფეხი? კი. ფეხი თუ მოხაზავ? არ, ფეხი და არ, ფეხით მოხაზავ არა, ფეხით უნდა მიხვიდე. ესე იგი. სადაც მივედი, რომელ გაერთიანებაში შევედით, ყველგან მოვიგეთ და დავამტკიცეთ. ფეხიც არის მაგარი. ფეხი კარგიო, კი ბატონო. ასე რომ მარტო ჩემს ხელებზე ნუ იფიქრებთ. იფიქრებ ფეხსეც. ხო, ესე იგი, გასაგებია. მარა, იცი რა მაინტერესებს? აი, რო დავაკვირდი. დიახ. მე მგონი ერთადერთი ადამიანი ხართ, ხო, მთელ საქართველოში რა. რომელმაც იცის არჩევნები როგორ მოიგოს. ხო, აი, იმიტომ რომ ბათუმის შემთხვევაში როგორც კი იყავით ოცნებაში, ბათუმი მოიგეთ. კი ბატონო. თან აშენებული ბათუმი მოიგეთ. რომელიც ძალიან რთული იყო მოსაგებად. კი ბატონო. ახლა ოპოზიციაში ხართ და კიდე მოიგეთ. კიდე მოიგეთ. ეს რა გაქვს? აი რა გაქვს ისეთი? არაფერი, ძალიან მარტივია. რასე საუბრებთ? რასე ლაპარაკებთ? ძალიან მარტივია, ძალიან მარტივი. რა ფორმულა გაქვს? მოქალაქებს უნდა დააკვირდე, თვალებში უნდა უყურო. და ისინი კარნახობენ მოგების რეცეპტს. მოგების რეცეპტია, კაი პირველად ეს ისეთი ფრაზა. აი ახლა აი მე არ მიყვარს, როცა ერთად მოაგროვებენ ასკაც. ხო და მიხო შეხვდები ამას ელაპარაკები მარჯვენა ხელით მარცხენა ხელით უხსნი რაღაცას მე მეორე ადგილზე მიხო კიდევ შეგახვედრებინ იგივე ასკაც უკან ვინსკას წინ წამოწევენ წინ ვინსკას უკან წაწევენ და იმათ გვერდი და უკრავენ და და რამდენი ხარ ტყვილი კაცო ყველაზე ნაღდი საკუთარი ფეხი ხო საკუთარი გონება და მოქალაქესთან მიდიხარ ხო და ეხლა ლევან ვარშალომიძე და მე დავდივარ თელი აჭარა ფეხით მოიარეთ გრიგოლ ვაშაძესთან თელი საქართველო მაგრამ განსაკუთრებით აჭარის რეგიონს ვკურირებთ ჩვენ მე და ბატონ ლევანი და საღამოს მოვდივარ და ანალიზს ვაკეთებ. ესე იგი, ერთი ახლა ხო მეორე ტური. აი რო იყოს მეორე ტური, მესამე ტური, მეათე, მეასე, დიდხანს რო იყოს ერთი ორი წლის განმავლობაში, ხო? აი დისერტაციას დავწერდი რა. აი როგორ აგძნოთ? აი როგორ ცნობ? აი მაგრამ არის კოცები, ხო? არის ნაცები და აი ამ კოცებში არის ექსტრემალური ქვესიმრავლე ძალიან მაგარი. ეს არის ნაცები, რომლებიც გაკოცდნენ. ხო. აუ ეს არის ძალიან. ამ ძალიან მარტივია, ძალიან მარტივია. ხო და ვასწავ ლევან, როგორ ხტებიო და ხო. ხო მიდიხარ. ეხლა ტექსტი რო დაზეპირებული გაქვს, ერთი და იგივე ტექსტი. გააღებს კარსა, გამარჯობათ, გაგიმარჯოთ. მამიკო სახშია, ეტყვი. ბავშვი თუ გამოდის, მამიკო სახშია, დედიკო სახშია. თუ ეტყვი რომ მამიკო სახშია, გამოვარდება დედიკო, ქართველები რა ვართ. მამიკოს კითხულობს ვიღაცა, დედიკო გამოვარდება. თუ კითხავ ბავშვო, დედიკო სახშია და მამიკო გამოვარდება, დედიკოს მიმო. ვინ კითხულობს დედა? ესე იგი, ვისაც კითხულობ, ვისაც დავადგო გამოვარდება. ხო და გამო ან მამიკო ან დედიკო და ეს ჩვენ დაზეპირებული ტექსტი. ჩვენი ვალდებულებაა მოვიდეთ თქვენთან მოგაწოდოთ საარჩევნებს, თქვენი ნებაა რა გადაწყვეტილებას მიიღებთ, ასე ამოიღებთ იმას მიცემას, რა ქვია, საარჩევნო იმას ბუკლეტს. ხო და საარჩევნო ბუკლეტს მიცემ და ასე პირველი ასე შეაპარებ ამ გეშინია რომ რამე ცუდი არ გიწევს, შეაპარებ და ნომერი ხო არ გაშინებს და ხუთიანს აჩვენებ ასე ნომერი ხო და თელი ბათუმი მოვიარე. თელი ბათუმი მოვიარე და ყველა მეუბნება რომ ბატონო მურმან ეს ნომერი შენ გაშინებ და მე არ მაშინებს. ერთი დღე გაუბრაზდი კაცო, არავინ აღარ დაარჩია ხუთიანის გარდა ბათუმში. მივედი საღამოს გაბრაზებული ცოლთან. მე ვთქარი ქეთინო, შენ რა ნომერი მოხაზე 2012 წლის პირ 51 მოხაზე. ვერ ვნახე, აბა ერთი ხმით როგორ გავხდი დეპუტატი. მოკლედ ყველა გახუთიანებულია. ახლა როგორ უნდა გაარკვიო? როგორ უნდა გაარკვიო? ქოცია ნაცია თუ პორტირებული ნაცია? ესე იგი რო აძლევ ამ ბუკლეტს, ასე ხომ იყო. ქოცი თუ ასე გამოგართვის, ასე შემოგაპარებს ხო და გამოგართვის და ხო არჩევნებზე ხო 28-ში კი ავცილებლად მოვალა, ცხველია თვალში შემოხებას. ხო და თუ შედიხარ ახლა აღებს კარს და ესე გამოვარდება დედა ან мама, ხო? და არის ნაცი. ვაიმე, ვიგლოსულა. ასე შემოგასკდება, გადაგეხმევა, ეს არის გაქანებული ნაცი. ხო.
მარა აბა ეს პორტირებული როგორია? პორტირებული. ანუ ესე იგი, ეს არის ნაციონალებიდან ოცნებაში გადასული? თუ პირიქით? არა, ეს არის ეს ნაციონალი რო გადავიდა ხელისუფლებაში. ხო. ესე პორტირებული რა. ხო, ხო. ნაცი რომ გაქოცდა. კი ბატონო. რომ განაცდა ის არ დამისვა შეკითხვა. ა ხო. იმიტომ რომ მაგი მაგი აგერგიზის წინ და რაღაცა. ანუ საკარს გააღებენ, მე და ლევანი დგავართ და ბატონ ლევან, თქვენ მაგარი კაცი ხართ. აი თქვენნაირი კაცი არ დადის ბათუმში, მაგრამ ეს დუმბაძე რო ყავთ აქა ხო, ეს დუმბაძე. აი ეს გიშლით ხელს გამარჯვებაში. ის არის, ის არის ნაცი რომელიც გაქოცა. რომელსაც მე სავარაუდო ცნობ და იმალიცის რო ცნობ. საინტერესოა, აი ადამიანებთან ურთიერთობა არის ყველაზე საინტერესო. ესე იგი, პარლამენტსაც ჯობიან, მთავრობასაც ჯობიან, მინისტროფასაც, ნეტასულ არჩევნები იყოს და ასე მათ არ ამ ხალხში ძალიან ხაი. მაგრამ აი გამხმარხელზე არაფერს გეუნები. არა, ხლა თუ ესენი ქალები გამოვარდები და ბატონო აი შენ შინაზე ხომ მაგარი ხელი მაქვს, არ გამიხმა, არ გამიხმა. ესე იგი, მისტროზეო, შენ რომ წევლიდიო, მაიც ხუთიანი მოუხაზეო და არ გამიხმაო. მაგრამ ახალი წევლა არა გაქვს. ახალი წევლა არა. არა, ახალი წევლა ეგა არა. გრიგოლ ბაშაძე ზუთხარი ფეხი, სადაც მივა ჩემი, იქ არის მოგება და მოვიგეთ გასაგები. მაგრამ ახლა არის ერთი ესეთი ამბავი, რომ არჩევნების დანიშნულობდათ შუა კვირაში, ანუ სამუშაო დღეს. აა, სამო, ხო ბიზინა ივანიშვილი ძალიან ჭკვიანი კაცია. მაგას წყულა არ გააკეთებს. ბიზინა ივანიშვილის გონია რომ შაბათ კვირას მოქალაქეს ხანაერად ფიქრობს და ორ შაბათთან პარასკევამდე ხანაერად ფიქრობს და შაბათ კვირას ხანაერად აქ დაალაგებული ხონია. ხო, ასე გონია ბიზნეს ასე გონია. მაგრამ აი ეს ბოლო ინტერვიუს უსმინეთ მისას, უყურებთ ხო? აი აუ აი ძველ გვარდიას რომ უწოდო დაბიდექით ხარში. თქვენ ახლა ძველი გვარდია ხართ. ხო, რეალურად ხო თქვენს გთხოვათ რომ იქნება მოდითო ჩემთანო და ყველანაირ წენას დავივიწყებთ და თან არ დაგივიწყებთ იმასო. მარჯვენა და მარცხენა ხელს არ დაგივიწყებთ 1 ოქტომბერს რაც. კეთეს არ დაგივიწყებთ. ანუ იმაზე ციყო ლაპარაკი რა, ვიხდი? ხო, უსმინე, მაგრამ ეს ეგ სიტყვები ძალიან არ დამიმახსოვრებია, იმიტომ რომ მერტვა არ მანახოს კაცი ამ დღეში. ეს არ ვსურე. რატო? ძალიან ცუდად იყო. ვანი შეხო. ძალიან ცუდად იყო, ძალიან ცუდად. თქვენ იცნობთ ხო? კი, მე ძალიან ახლოს. მე დარწმუნებული ვარ, ვიცნობ ყველაზე უკეთესად, ვინც დღეს მას პარლამენტში იცნობს. და რა, ხო, არა, არა, მე არ მინდა არა, არა, ასეთი არ მინდა. არა, მე რა მაინტერესებს, ისე გასაგებია, მაგრამ აი სანამ იქამდე მივიდო და მანამდე რა ხდებოდა? აი იმ მონაკვეთში რა ხდებოდა? ო, ეგა. მე მაინტერესებს, იმიტომ მისი თვალები და წითელი იყო, რომ აი მისი მე მანამდე რა ხდებოდა? 2012 წლის 2 ოქტომბერს უნდა ეფიქრა ამაზე. ხო. ესე იგი, მაგას ეგონა რომ მე მარტო მარჯვენა ხელი და მარცხენა ხელი ვთქვი იმაზე მიშა სააკაშვილზე. მაგრამ თქვი ზოგადად საერთოდ რაცო. ვის ბო ახალისუფლებაში იმაზე ვამბობ. მაგრამ იცი რა ძალიან ადრიანად გადახვედი სამთვეში. პირველივე კი, პირველივე კი. ხო, იმიტომ სამთვეში ხა ძველი გვარდიელებმა მაგალითად ახლა 3 და 4 სართულიანი სახლები მოასწრეს. თქვენ მე არა, მე აშენებული მქონდა 5 სართულიანი სახლი მაქვს, ხო, მას ხო, ნამდვილად ასეა, არც საჯარო მოხელე ყოფილა. ანუ არ არქიდებოდა. აა, და ხელის აღარ მჭირდებოდა, აღარ მაშინ. ხო. მოკლედ მე ვიყავი თქვენ შოუში 2012 წლის 1 ოქტომბრიდან 20 დღეში. კი, მალევე ვიყავი. ხო და ხო და აი ისი მალევე გადახვედიო. ამ შეკითხვაზე უნდა გუნდათ. შეკითხვას მისმინოთ. აბაშიძე გადააგდიო, შევარდნაძე გადააგდიო, მიშა სააკაშვილი გადააგდიო და ახლა ბიზინა ივანიშვილსო რას ფიქრობ და მე გიპასუხე მაშინ და შევასრულე. მაგარი კაცი პოლიტიკოსებზე ხომ ამბობენ რომ გადამგდებია, აფერისტია, სიტყვას ვერ ასრულებს, სიტყვის პატრონი არ არის, ხომ ამბობენ პოლიტიკოსებზე? მე ვარ სიტყვის პატრონი კაცი. ესე იგი, სიტყვის კაცი. აი, სიტყვის კაცი ვარ ნახე, ხო? ასლანაბაშიზე გადავაგდეთ. კი ბატონო, სააკაშვილი გადავაგდეთ, შევარდნაძე გადავაგდეთ და ბიზინა ივანიშვილსაც გადავაგდეთ მეთქი. ხო გითხარი? 20 წელი. კი, მახსოვს, მახსოვს. არ გადავაგდე? ჩემი ბუნება ხო იცი, მე ვარ კონსერვატორი კაცი, ტრადიციების მოყვარული კაცი. ასლანი გადავაგდეთ, შევარდნაძე გადავაგდეთ, სააკაშვილი გადავაგდეთ. და ამ გადაგდებაში უზარმაზარი წვლილი მაქვს შეტანილი. ახლა მე ბიზინა ივანიშვილს ვაწყედინებ. იმასაც გადავაგდებ ცხადია. ვარ სიტყვის კაცი ყოფილა ეს კაცი, გათავდა. ესე იგი იცი მუშაობა. იცი მუშაობა. მაგრამ აი ბატონ გრიგოლ ვაშაძეზე მინდა კითხოთ. ეხლა თქვენ მას აა ხო კითხო. გრიგოლ ვაშაძესაც თუ გადააგდებ, ეგ აღარ მკითხო. ხო, აი გრიგოლ ვაშაძე. აი რა кайი. არ გეთქა და არ. აბა, აა გეთქვი. გრიგოლ ვაშაძესაც თუ გადააგდებ. პასუ გი. ხო და მე და ბატონ გრიგოლ ისე როგორც რეგიონალურად მოვიარეთ, პრაქტიკულად რომ მოვაწერეთ ხელი გაერთიანებულ ოპოზიციამ ბევრი პარტიები შევიყარეთ.
მეორე დღეს დავიწყეთ კარდაკარსიალო მთელ საქართველოს მასშტაბით. ხო. აუდა ფული ჩვენ არ გვაქვს, бенზინი ჩვენ არ გვაქვს, სალიარი ჩვენ არ გვაქვს, საწვავი ჩვენ არ გვაქვს, არაფერი არ გვაქვს. ერთი მანქანა ყავს ეს ბუჯღანული მანქანა, ერთი 6-7 კაცი ვზივართ ერთ მანქანაში და ავდივართ მთელ საქართველოს მასშტაბით. ხო და სვათაშორის ერთმა მემან შეამჩნია, შეხვედრაზე ვართ რა. ხო, იმას შეხვედრაზე ვარ და მეორე სოფელში უნდა გადავიდეთ იმ სოფლიდან და ვიღაცა მიხვდა რომ გაჭირებული ხალხიაო და გითხრა რომ თქვენო ბევრი ხართო და ესაო მანქანას მოგახმართო, გადაგიყვანთო, ზოგ გადმონაწილდები, იმიტომ რომ მივედით ერთი 10 კაცი ჩამოვედით ერთი მანქანა. და პასუხი არ გაინტერესებს რასაუბრება. ესე იგი ვემნო გრიგოლიოვნო, არაო, ჩვენ 5 კაცი ვართ და ერთი მურმანი გვახლავს კიდევო. კაცად არ ფიქს. ხოდა, ხო დავჯდებით, ხო რა დავჯდებით ორგანაში, ბოლოს მევჯდები და საცხა კუთხეში მიმაგდებს იქა კუთხეში. და შეგეყოფა პატარა ხა. პატარა ადგილი კიდება ეს. ეს ფოთაშორის ორ წელიწადში 60 წელს ხდები. 60 წელს. აბა რა, პატარა კი არ ვარ. 30 წელი მილი ამ პოლიტიკაში, მაგრამ 60 კილოგრამი ვერ გავხდი. 60 წელს ხდება კაცინა. 60 კილოგრამი ვერ გავხდი. აბა ეს საქმეა. ხო და. კაცი ესე იგი ვერ ასწრებ, ესე იგი ხელისუფლებაში ხო? სვათაშორის, სვათაშორის კანონი უნდა შემოვიღო პარლამენტში თუ მეღირს ამისვლა, უნდა შემოვიღოთ კანონი, ჩავწეროთ პირდაპირ. მოქალაქის აწონვის შესახებ. ესე იგი, ადამიანი, რომელიც აპი გახდება დეპუტატობის კანდიდატი, უნდა აწონო ამ CV-ში, ხო და რომ მე პარლამენტში რომ შევა, კიდევ უნდა აწონო. ახლა აწონე შენ, სესიაშვილი აწონე, ძიგური აწონე, ესელი აწონე, ნახე რა სხვაობა იქნება. რამდენი აქვს მომატებული, აბა? რამდენი აქვს? ამით მიხდები. აუ, ეგ მაგარი კანონია, მოიფიქროთ და გავაკეთოთ. გავაკეთოთ, მაგარია. ესე იგი, არჩევნების წინ წონით დეპუტატებს CV-ში უნდა იყოს წონა. ხო, არის ასეთი რამე, არის ასაკი, არის რაღაცები, წონა არის, წონასა გადამწყვეტი მნიშვნელობა. შევიდა პარლამენტში და ზუსტად ერთ წელში წონით ისე. კი, წონით ერთ წელში. ერთ წელში წონით და თუ აქ მომატებული აქვია 5 კილო. ხო, 5 კილო ნიშნავს. უნდა დაიკლოს, თორე მანდატი უნდა დატოვოს. აი, ასე ეს კანონი უნდა მივიღოთ. ხო, მოკლედ, გრიგოლზე ამბობდი. ნახე, რა არის რეცეპტი? მოქალაქე კარნახობს, ხო? იმაზე, როგორ უნდა მოიგო? სამართლიანი უნდა იყო. სამართალთან უნდა იყო, სამართალში უნდა იცხოვრო და ეს არის მოგების ყველაზე დიდი რეცეპტი. უბრალოდ ახლა ვაშაძეზე რო ამბობენ, რომ რუსეთის აგენტიაო არის. ძალიან ისეთ დიდი პროპაგანდაა. აი, სახელმწიფო მანქანა მუშაობს, როგორ? მე ახლა არავის მხარდაჭერას არ ვაცხადებს ახლა ამბობენ, მაგრამ ბატონო, არ მინდა შეკითხვა, არ მინდა შეკითხვა, არ მინდა. გუში მკითხულობდი, გუში მკითხულობდი. აი, არ გუგუნებ. ისე იმაში 4G-ა მე მგონი, 4G საიტია რა, ეს ინტერნეტ საიტი. ხო და ძალიან მაგარი. ვაშაძესთან ასოცირებული ადამიანები, ვინც ვაშაძეს დაუყვებით, ხო? გრიგოლ ვაშაძეს რანაირი ტექსტი იყო ეს ეწერა ჩემზე, პირადად ჩემზე. ესე რუსეთის აგენტობა. ესე იგი, მე დავამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი მექანიკა-მათემატიკის ფაკულტეტი. ვა, გაო ჩამომართვი ხელი მეცეკ დავამთავრე. კი, რომელ გოდა ხარ? მე გოდა ვარ 60 წლის გავხდები ერთ წელს. მეცეკ დავამთავრე. კი, რა ფაკულტეტი დავამთავრე? მექანიკა-მათემატიკა. მეხმატი? კი, მათლოგიკის სპეციალისტი. ო, ენდაცვალი. რა შეგანდი ახალგაზრდა ხარ. მე დავამთავრე 60-იანი ვარ, 82-ში დავამთავრე. ხო. ხო და ახლა რა ისა და მე წავედი მოსკოვში, ასპირანტურა დავამთავრე იქ. და დისერტაცია იქ დავიცავე და ახლა რა წერია იმაში? მურმან დუმბაძემო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგო ასპირანტურა დაამთავრა ვაშაძესავეთო მოსკოვში. ვაშაძესავე ხარ? მაგრამ გავატარე ვაშაძესავე დაამთავრე მოსკოვში, კი ბატონო, მაგრამ უფრო მაგარი შვილი იქ დაიბადა ჩემი. ახალგაზრდა ცო, ახალგაზრდები ვიყავით მაშინ და მურმან დუმბაძესო ვაშაძესავეთო შვილი ეყოლა მოსკოვში. აუ, ეგრა მაგარია. ჰა? მურმან დუმბაძესო შვილიო ვაშაძესავეთო ყოლა მოსკოვში. მოსკოვში, ანუ მაგარია. ვაშაძე ჩართულია, მე ვაშაძე უკვე რუსია. ა მე და ვაშაძე ვარ რუსის აგენტი. შვილი გაჩნდა იქ. მაგრამ დღეს წავიკითხე ყველაზე სასაცილო ერთ-ერთი ეგეთივე საიტი რაღაცა. აა, მაგრამ აქ ყველაზე საინტერესო იყო ეს, რომ გრიგოლ ვაშაძის, ესე იწება ყველა ესეთი პროსახელისუფლებო საიტი, გრიგოლ ვაშაძემ რაღაცა რუსეთის რაღაცა. ხო, ესე სულ ესეა და. გრიგოლ ვაშაძეს, ვაშაძის ყოფილმა სიმამრმა რა შეიძლება გააკეთოს აი თქვენი აზრით? ხო, გრიგოლ ვაშაძის ყოფილმა სიმამრმა ამერიკა დააქცია. ამერიკა დააქცია. ესე ეს რუჩერ აქცენტი რუსეთში და გადავიდა ამერიკაში. ამერიკა იქ რუსეთში ხო? ისიც დააქცევი. კი, კაცო, აგენტურა იქ წავიდა ამერიკაში. სოფლიოს დაღლეთია რა, ვაშაძე, სოფლიოს დაღლეთია. აი ეგ არის რა.
რას იცი? ხო, მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა, აი მეორე ტურისთვის, რადგან სამხელა პროპაგანდა მიდის, რაღაცა ხო ხდები, აქციები იმართება, აიკრძალოს ოპოზიცია. ეგეთი აქციაა, რომ გადადგეს ოპოზიცია არის ფაქტიურად ეგეთი აქციები მართავენ. ესე იგი, არის ხო ესე? 80-იან წლების ბოლოდან პოლიტიკაში ვარ. ხო, 90 წელი გადის. მე ამნაირი, ამნაირი რამე არ გამიგია, ხელისუფლება აწყობდეს მიტინგს. ხო, არა, ეს ახალ რუსთაველზე არ დაბადებული, მაგრამ რუსთაველზე გავიზარდე. 7 ნოემბრები 26 მაისები 2003 წლები 23 ოქტომბრები სულ რუსთაველზე ვიყავი და ოპოზიცია ვაწყობდით მიტინგს. ხელისუფლება მიტინგი მოაწყოს, ეს არის ზინა იმანიშვილის ტვინში იბადება. იმას იმას უკუღმა ფიქრობ. ხო, არა, იმიტომ რომ ძალიან უცნაური რაღაცებს აქვს, მაგალითად ფარცხალაძე დასაჯეს ძალიან უცნაურად. აი ძალიან უცნაურად დასა, ეხლა გეტყვით როგორ აი მე მივხვდი რომ აი რაღაცა ახალი სერვისი აქვს იმას სასამართლოს დამატებული დასჯა დრაივი რა. დასჯა დრაივი შედიხარ მანქანით. შედიხარ მანქანით, ხო ფარცხალაძე შევიდა მანქანით, ბრალი წაუყედეს, მე გაასამართლეს, მე გირაო შეუფარდეს, ბოლო ფარჯარაში გადაიხადა 5000 და გამოვიდა. დაავსეს, კაცი დაავსეს, დაავსეს. 5000 ლარი. 5000 ლარი გადაიხადა, ხო? მარა რეგიონებში ეხლა არის ძალიან ზეწოლა, მაგალითად ერთი ძალიან მეუცნაურა პირადობებს რომ ყიდულობენ. ეგ რა თემაა, რომ აი ფულს მოგცემ 20 ლარი და პირადობა მომეცი და არჩევნების დღეს პირადობა მომყიდე. ხო, ეგ არის. ხო, ამას ინერტ ტელევიზიაში ვიღავი დაულოცე მაგენი, ყველაზე მაგარი ხალხი. ხო, მაგრამ აფილისტობაც საჭიროა. თაღლითობა პირდაპირ ფულს გამოართვევ. აი მოყავთ ეს მარშრუტები, მოყავთ ეს მარშრუტები. აფილისტობას ასწავლეთ თუ არა? მოყავთ მარშრუტები, გამოართვით ფული, მოყავთ მარშრუტი ყველა ხაზავს 5000. ფულს აძლევენ 58 მოხა. კი, და შესვლა კარის შესვლამდე აცილებენ ეს ციცოდეიდები. ამ მოფარფატე ხახავდები. აცილებენ 58 მოხაზავ და ფული ძაღებული აქვს, ვიცი? თვალებში უყურებ და ხედავ, ხო ხედავ, ის ნახული მაქვს კარდა. შევა მოხაზავ, ამოვიდა ესე მთელი 5-იანების დასთა 58-ზე იყო. ხო, ეგ მაგრამ ბართული და კაცი ისე ამ ხელისუფლებას ხონაერად არ ეკუთვნის. ასე ეკუთვნის. ანუ ესე იგი ფაქტია 10 მილიონი დახარჯა და უკან აბრუნებინებს ახლა იმ მემგონი ციცოდეიდებს, ხო? დიდი გარჩევები მიდის. უკან უნდა დააბრუნო. დიდი გარჩევები მიდის. გასაგებია, რადგანაც მიირთვით ჩვენი გამაგრილებისას ბატონო მურმან იმდენი ვისაუბრეთ, შეგიძლიათ არციკოლა გახსნათ, არციკოლა მიირთვით. მომგებიანეთ, ან შეგიძლიათ ბინა მოიგოთ თბილისში, ვიცი რომ არა გაქვთ და ახლა თავრობაში კიდე ხოტახანი იყავი და ვერ მოასწარი ბიბის აშენება და აუზის გაკეთება და ახლა იყავი აჭარაში, შენ აჭარაში და აუზი არაფერი არა, მთავარია წყალის პრობლემაა თორე დანარჩენი. კარგი, იმიტომ რომ ვაკვირდები, ყველაფერს აბრალებენ, აი მაგალითად იყო ძალიან საინტერესო, რომ დოლარის კურსის ვარდნა გრიგოლ ვაშაძის განცხადებების ბრალია. კი. დღეს ბათუმიდან მოვდივარ. ხო, ბათუმიდან მოვდივარ და გრიგოლ მაგის ბრალია, აი ყველაფერი 6 საათზე ამდენი დილაუთენია, გამოვიქეცე რომ ჩამოვიდე თქვენთან. ხო და საპატარა საქმეებიც მქონდა თბილისში. ხო და კეთე ცოლი მეუბნება რომ მურმანო, რამე ისეთი არ თქვაო, რომ რამე რომ ქვეყანასო და დაეთყოს, რა ხდება მე? მე არ მისმინდია. არა, რამე ისეთი რო თქვაო, შეიძლება დოლარის კურსი გაიქცესო და ცოტა. ხო, ეგრეა რა, რაღაცას პრობლემ დოლარის კურსი. ეს ერთად ილაპარაკო დოლარის კურსი არ გაიქცესო, არა, დოლარის კურსი. ჩვენ განცხადებებს ზურა, დოლარის კურსი დამოკიდებული ძალიან საინტერესო. მაგრამ რადგანაც ძველი გვარდია ხართ, ხო? მე მინდა ერთი ჩვენთან ძალიან საინტერესო სტუმარი მოვიდა. ეს გახლავთ ქართული ოსნების ძველი გვარდია, რომელიც გამოიძახეს, ესეც გამოიძახეს და მზად არის რომ თქვენთან მოლაპარაკებებზე არის მოსული. ბატონო მურმან, თუ შეგიძლიათ რომ შეხვდეთ და ორი სიტყვა ჩვენც. კი ბატონო. ჩვენც რომ ვუთხრათ, მომზადდეს, მომზადდეს. მომზადდეს. კი ბატონო, მოვდივარ, კი ბატონო. ჩემი კაცია. ჩემი კაცია, აა ძველი კაცია. ორი სალმები თვითონ მეგობრებო, მე რამე შეხილა პრეტენდენტ საფლავების. ინა პრეტენდენტ სიყვარული და გამარჯობა ბატონო. მურმან, შემოკარგო, როგორ ახალ. დამზადდი, ვანო, დიდი მადლობა პირველ რიგში. ძველი გვარდი. შემო ქართველა ერო. სანდაღა, ჩვენ кайკაცო, ეხლა პურვარს ვიცნობ кайკა. სანდაღა, რამ ნაცემთა რაჭა დაბაკიდა კაცო. თელი სტარა ეგვარდია, შევიკრიბეთ აგერ. მე მურმანა მელაძე, ომარა ნიშნიანიძე, სოსო ჩემი ჯაჭოლიანი, სტარი გვარდია, კიტები, მგალები, რკინის მხნელები. სანდაღა, კაცო, რაჭა. ოლეგაიაძე, ოლეგაიაძე. ოლეგა, ჩემი ულამაზესი, ჩემი ჩემპიონი სოფლიო. მართალა ქართული გენოფონდის გამორჩელებელი ესეთი პიროვნებები შევიკრიბეთ. და რა ჯანდაბა კიდე მართლა ნაცებსი კარგია შემოკარგო მართლა. ეგრე ხო არ არის შემოკარგო.
შენი ძინა არის ჩემო გურმან ახლა ძალიან მიყვარდა ბატონის ხცამდე ჯერ კაცი ხარ. შე გადაწყვიტე ეს და ბატონი ბიწილა ის კაცი არ არის ვალში დაგჭეს. რამდენი ტოტიცა გაქ? იმედან მილიონს გაჩუქებს. თუ საქართველოს ქვეჩი დავდგები. ტოტი თუ თითი? კაცო ტოტი ახლა იმ თავავ რაბას ხო ხელი გამხმარე. ბატონი გამიგე, შენი უიმორი შეჩასვი მე რა შენ. შეჩასვი უმო. არა, უიმორი ახლა ბურბარი ასა უში კლასია. მაგას ვამბობ ჩემო კარგო. რაჯა დაბადაქცენია იმ ნაცებში მითხარი, კარგი რა. რაჯა დაბადაქცენია ნაცებში ახლა. მართალა ახლა მე? კი ადამიანია, მე სიტყვის კაცი ვარ. სიტყვის კაცი ვარ. ხო დავტირდი. მე შეოჯახაშენებული. რა ექსიტრისი, თქვი რომ გადავაგდებ, ამას ეს გადავაგდე, ეს გადავაგდე, ეს და იმასაც გადავაგდე, რა სიტყვის კაცი. რა შეოჯახაშენებული, მე გეუბნები ახლა როგორც კაცი კაცს. შენ გადაწყვეტე ეგ ამბავი და სიტყვის ამ პირდაპირ ნიშნულობით მართალა ოჯახაშენებული იქნება. და ქვეყანა თავის ადგილზე იქნება, ჩემო კარგო. მე რომ მივედი ბატონ ბიზნესთან, აი ეს პირისპირო თვალებში ჩავხედე სიყვალულს და უთხარ რომ მე შენს გვერდი თავარა მეთქი. კაცმა ათ დაფიქრებულა თვალებში ამოიკითხე სიყვარული. ადგადა პირდაპირ მილიონი ჩამახუტა. ანუ ფული მოგცათ? არა კაცო, ჯერ ხელა ჩამახუტა და არჩენების მერე მომწევ ხალხი. კაი, ეს ამბავია ჩემო კარგო. ჩვენ თან არის მთელი ინტელიგენცია, ჩემო ბურმან, გენაცვალო, ჩემი თავი. რაც ამბობ, ჩემთან არის ჩვენ მთელი ინტელიგენცია, ჩემი ბაირონი, სოფლიოდონის პოეტი, ჩემი რეზო ამაჩუკელი. ჩემი ესე რა, სოფლიოდონის დედი რეჟისორი, მართლა, ბენა ჩოუკი არა ისეთი რეჟისორი, ბარახტევი არ მივა იმასთან, ჩემი ქეთი დოლიც. ულამაზესი ქალბატონ. ვიშას გაზრდილი ვებ გოგო და რა ვიცი ლალი ბატურაშვილი ნინელი ჭაკვეთა ყველა თელი ტელეკაცია ჩვენთან არის ერთი ბრეჟნევი ვერ ჩამოვიდა თურმე გარდაცვლია ოლეგე ჩვენთან იქნება ო განაცხოს მაგისტრული უფალმა ლეონიდ გელაცვლი ა ესეთი ხალხი ვარ შეკრებელი და ისე ახლა ბატონო ბიძილა ახლა ხუბრობა ახლა ხუბრობა სახუბარო გადაცემაა და კაცო ეს ხალხი რო ისაკენით რა ქვია სტარა ეგვარდია გჭირდებაო და კი კონკრეტებილად რომელი სტარა ეგვარდია თორე აგერ კიტოვანის უკანვიდა კი რიგში კიტოვანი უნდა ჭერესი მხატვარი თქო საფოლეოტონი იტალიას ახავს ლეონარდო და საქართველოს ახავს ახავდა არ დააფასეს კიტოვანი ამაზე საუბარ საფჩო პლოზა ბეთი წადება ჩემო კარგო ისე კი არ არის ხო ხო ამაზე ჩემო კარგო ეს უნდა დაფიქრდეთ დაწაფიქრებელი ამბავია ეს ბატონ ბიზნეს გამოსვლას უყვე ცოტა ანერვიულებული იყო ანერვიულობა ეტყობოდა თვალებში ახლა ჩემო კარგო ვანო ახლა შენ ჭკვიანი ბიჭი ხარ მე მაპატიეთ მაგრამ ეს იყო რუსთავი ორის გაფუხებული ამბავი მე არ ვიცი რა პროვოკატორები არიან ახლა ეს ისე თქვენ ზერ მაგ სწორად თქვენ დაგაკეთხობთ რაღაცა კურიერსა ორი ერთ წაობრ სპეციალურად პოლაროიდის აპარატით გადაუღოთ თითელ თვალები გამოჩენილი ო სასაცილო სატირალი რო არისო აი ეს არის აი მე სორი სამ ჩემო კარგო ამაზე ხო კაცი შვილებს პიცა ვარ ჩემო შვილს პიცა ვარ ერთი ბელგიაში უფროსი უნიჭერეს შვილებს პიცა ვარ აი რო უყურებდი ბატონ ბიწინას გამოსვლას შვილებს პიცა ვარ მე ეგეთი სიკეთით სავსე წითელი მგლის თვალები პირულად ვნახე ამაზე დანახვაუდა ჩემო კარგო. ათალია მე ჯერ ყოველთვის გვაჩი ვადგები ქართულოს ლებას თუ გაუჭიდა. ათალია მე ბატონმა ბიძინა პაჩურით გამომაგდო მატეიდან. არა წლები რომ გავიდა მე მერე მიხვდი რომ ეს მართალი კაცის პაჩური იყო. აი სორი ჩემო. გასაგებია. შეცეთახმები, არა მე შეცეთახმები რომ მაგალითად ნაცემა გააყალბეს არჩევნები? ჩემო კარგო რა არის ახლა იცი? ახლა ნაცემა მოიგეს ფაქტიურად, ხო? და შეცაბამისად გამოდის რომ ნაცემა გააყალბეს. აბა ოცნებას რომ გააყალბებდნენ მაშინ ოცნება მოიგებდათ. რატო დაბამისად? იქნება და არ გააყალო დემოკრატიულად ჩატარდა ეს არჩევნები. რაო? დემოკრატიულად ჩატარდა რა. აი რა ვანო რა, ხიხვეწები რა, მართლა თუ კაცი გახმართა რა. ამე არ გვინდა რა ესა პოე სიტყვები დემოკრატია და ზებრაზე გადასვლა და ისე. ქართულად ილაპარაკე კაცი. დემოკრატია რა ახლა კიდე ისა და ოპეტურება რაღაც. აი თუ აშაძე მოიგო რასიზამ. ჩემო კარგო, ჯერ ეგერთი მაგასა ქართველი არიან დაუშვებს. ჩვენ მაგას არ დაუშვებთ რომ აშაცებ და თუ მოვიდა ეს უბედურება მოხდა და ხუთი ხუთის გასართადელი იყოს ესეც. ზევიდან. ჩვენ აფეთ უკან არ დავიღებთ, გამოვიყვათ და დავკებს. თავრობის ახლის წინ გადავფუკებთ ყველაფერს, გადავანგრევთ ყველაფერს, თოღოთ ეგარ. ეგ გაგარჩადეს და ქვეყანაში და იმ ნაცების ხატაჭერებსაც გამოვიყვათ და გადავცხრილებთ სათითაოდ. რატო, კაცო, რატო? იმიტომ რომ სამოქალაქო ომისგან გადავირჩინოთ. ამიტომ
კარგი რა ჩემო კარგო მართლა რა აღლა რა ვაჩაძე და ისა კაცი რომ ეზობა ვიღაცა ბალეტის მოცეკვავე დავისვათ ქვეყანაში თავზე ბალეტი მის მეუღლია მის ბალერინა გენაცვალა ეხლა ჩემო კარგო ძინას გეთქვი საერთოდ და თქვა მე ეხლა ქალიო ოჯახის სარკეაო და სადაც ქალი ოჯახში ბალეტს ეკვავს იქ კაცაც ეკნება ნაცეკვა ერთი ორი ელეთი კი მე მე მინდა პიტა ჩები ბატო ბატო ჩაბატები ბიცინოთ ბატონოცალებას ბელექსი ბელექსი ცდი დაუწერე მურბა მოუსმინე ჩაუკვირდი და ჩაუღრმავდი რამხელაც ბწნე ამ ლექსში და თქო თალის ნებათით ნებას მომწებ ტელეგრამე გავათანე გუშინ ხო მოკლედ აბსა თვალით ვერავ ხედავ კაცო რა უპეტურება არის ეხლავე ჩემო კარგო ოცნებავ თქვენთვის ოცნებავ არაჩოცკაც ხო ოცნებავ თქვენთვის მონათ ვეკურთხე თქვენთვის საომრად ჯარი ვიძურებით 100 ჯერ შეძრომის შანსი რომ კონდეს 90 ჯერ შემოკიძურებით 90 ჯერ რატო 90 ჯერ რატო და 100 ჯერ არა რატო არა 90 ჩემო კარგო 10 შესაძრომი გზა ყოველთვის უნდა დაიტოვო აი რა ხდება მე ესე მიცხოვრე ჩემო კარგო კარგად დადებოდი იფიქრე იფიქრე ჩემო კარგო ქვეყნის შე ქვეყალა თავისი დაშენდება შე შე თაო თაო და მე რეფოლუტა ცოლო და ფილო ესე იფიქრე კარგად დადებოდი ჩემო კარგო აა ესე იგი კარგად ვიცი ესე იგი ძველი გვარდია ფორმაში ძველი გვარდია ფორმაში მაგარი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო მურმა რომ ჩამოხედით ამ ხელა გზაზე. კი ბატონო. წარმატებები მინდა გისურვოთ და მშვიდობიანად ჩატარება მეორე ტურის. ეს არის ყველაზე მთავარი, ანუ ის აკია რასაც მაგალითად ხელისუფლების წევრები ხატავენ იმ სიტუაციას, მე მგონი ის სიტუაცია ზედმეტად გადამეტებულია, რომ რაღაცა თითქოს უნდა დაინგრესო. არაფერი არ მოხდა. ხო, არჩევნებია თუ ჩავატაროთ ეს არჩევნები. მომგებმა მოიგოს, წამგებმა წავა. და კი ბატონო. ესე კი ბატონო. ხო, ესე ჯობია რა. კი ბატონო. წარმატებებს გისურვებთ ბატონი მურმან დუმბაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი მადლობა